Uamravi martelmortmune Kristiani estumra dges tazer sadats tsirvalotso agolina sruliat sakartvelos katolikos patriarkma utsmindesma da unetaresma Ilia meore. Ugureb uamrav khurvalet mlotsvel kartvel sveti tskhovelshi da srul ceshmaritebat gesakheba azri rom am tazris gzaze mavali khalk eri aghmshenebeli sveti tskhovlis tisne გამარჯობა. დღეს ახალისტები 14 ოქტომბერს არის უდიდესი ქრისტიანულ საეკლესიო და ქართველი ხალხის ეროვნული დღესასწაული. სვეტი ცხოვრობა. ამ დღესასწაულის სრული დასახელება ესეთია: დღესასწაული ყვართისა საუფლოისა და სვეტისა ღვთივბრწყინვალისა და მირონდინარისა. სხეთობა სვეტი ცხოვრობა და შემდეგ. ხსენება წმინდათა მოციქულთა სწორთა ქართველთა მეფისა მირიანისა და დედოფლისა ნანასი, წმინდისა სიდონიასი და აბიათა მღვდელისა. სვეტი სვეტი ცხოვრის საპატრიარქო ტაძარში საზეიმო წირვას ახასრულებს უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი დიდი მეუფე მამაი ჩვენი ილია, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის წმინდა სინოდის მღვდელმთავრებისა და საქართველოს ეკლესიის სამღვდელოების თანამსახურებით. ტაძარში შემოგზანებული პატრიარქის დახვედრა ხდება სპეციალური რიტუალით. ღვთისმსახურებისათვის გამზადებული სასულიერო პირები ემთხვევიან წმინდა ჯვარს. ენიჭება ქრისტიანობის სწავლებაში საეკლესიო დღესასწაულებს. ამ დღესასწაულების განცდა უმაღლესი სულიერი სიხარულით აღავსებს ქრისტიანს და ახალ ძალებს აძლევს მას ხოროტებასთან, ცოდვასთან საბრძოლველად.
და პიროვნება, რომელიც თავის თავს ქრისტიანად მართლმადიდებელი ეკლესიის წერილად აცნობიერებს, აუცილებლად უნდა მისტიური ლოცვით მონაწილეობა მიიღოს საეკლესიო დღესასწაულებში. დაესწროს ამ დღეს ტაძარში აღმნელი სამთო წირვას და მთელი სულით, გულით და გონებით აღავლინოს ლოცვები ღვთისადმი. არის მარტო სვეტიცხოვლის ტაძრის დღის აღნიშვნა. ამ დღესასწაულს აქვს ღრმა მისტიური ისტორიული შინაარსი. როგორც მოგეხსენება, მცხეთაში, სვეტიცხოვლში არის დაკრძალული ყვართი, სამოსელი, უფლისა, ღვთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტეს. კათოლიკოს პატრიარქი ემთხვევა იმ ადგილს, სადაც არის დაკრძალული ქრისტეს ყვართი, რომელიც იერუსალიმიდან ჩამოიტანა მცხეთის მოქალაქემ ელიოსმა, რომელიც ეროვნებით ებრაელი იყო. სასაუზე ქართველი ხალხი ესე ლოცულობს: ზეშთამ ბრძოლო ჩვენ უნდა შემწე უძლეველო, სვეტო წმინდაო და ღვთივ ბრწყინვალეო, რომელი ხნათობსა უფლოსა და ზევით გამოქსოვილისა ყვარცა ზედა და ელვებრ აკრთობ ცათა მომობაძავსა საყდარსა და მგალობელთა და მეთხესასწაულეთა შენთა განაშვენი, ცისკრუებ და სიხარულს ამრჩობსა მიანიჭებ, რომელნი ქებასა შეგასხამე, გიხაროდენ სვეტო ბრწყინვალეო და ყვარტო ცხოველ ყოფილო. სენდა გიხდით და ჩვენთაგან მე უფრო შეგვიდეულ ძულოებანი ჩვენი წმიდაო მოიხილენ და გააკურნენ უცნობებანი ჩვენი საგანსაც შეიძლება უფალოშები წალენ უფალო. დაწინასწარმეტყველი იყო ჯერ კიდევ ძველ ათქმაში: იესო ქრისტეს აც და მარადის და აკუნისამდე ამინ. იქ მყოფმა მეომრებმა ჩვენ რომელი ხარ საწაში წილი ყარეს, თუ ვის შეხვდებოდა ქრისტეს სამოსელი ყვარტი და მართლაც წილად ხვდა იგი ერთ-ერთ მეომარს. სწორედ მისგან იყიდა ეს ყვარტი ებრაელმა ელიოსმა. ცხეთამდე მოვიდა ამბავი ქრისტეს მოღვაწეობისა და გადაგების შესახებ და ამიტომაც ცხეთელ მოქალაქეთა ებრაელთა ერთი ჯგუფი გაემგზავრა იერუსალიმში და იქ დაესწრო ქრისტეს ჯვარცმას. მესიის ჯვარცმას. მესია, მაშია ებრაულად ნიშნავს ზეგარდამოცხებულს, ხოლო ქრისტე, ქრისტოს ბერძნული სიტყვაა და ასევე ზეგარდამოცხებულს ნიშნავს. იესო, იეშუა, ასევე ებრაული სიტყვაა და ქართულად ნიშნავს იეჰოვა იხსნის. ტიპიკონი სამოფთის სახურების მიმდინარეობის წესის მიხედვით პატრიარქი ემთხვევა კანკელზე განლაგებულ ხატებს. რომელზედაც გამოსახულია მაცხოვარი იესო ქრისტე, ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი.
თორმეტი მოციქული, მოგეხსენებათ, სვეტიცხოვლის ტაძარი ქრისტეს თორმეტი მოციქულის სახელობისაა. ქრისტეს მოციქულები პეტრე, ანდრია, პირველ წოდებული, რომელმაც საქართველოში იქადება, იაკობ ზებედესი, იოანე ღვთისმეტყველი, ფილიპე, ბართლომე, თომა, მათე, იაკობ, ალფეს, იუდა, იაკობისა, სვიმონ კანანელი, მატათა. ის მიერ მორწმუნე მრევლის დალოცვისას გუნდი, საეკლესიო გუნდი ბერძნულად გალობს ტონ დესპოტინკე, არხიერე იმონ, კირიე ფილადე, ისკოლიადი დესპოტა, რაც ქართულად ნიშნავს უფალო დაიცევ ჩვენი მღვდელმთავარი მრავალჟამიერ. ბერძნული ტექსტების ჩართვა ქართულ ლოცვებში ეს ასევე სიმბოლურად აღნიშნავს ქართული და ბერძნული მართლმადიდებელი ეკლესიების ერთობას, აგრეთვე იმასაც, რომ საეკლესიო იერარქია ჩვენ ბიზანტიიდან მივიღეთ. კათოლიკოს პატრიარქი დგება ტაძრის შუაში, კათედრაზე, სადაც მოხდება საღვთისმსახურო შემოსვა პატრიარქისა. ესეც სპეციალური ტიბიკონით, ანუ თანმიმდევრობით ხდება და სასულიერო პირის ყოველ შესამოსელს თავისი სიმბოლური მნიშვნელობა გააჩნია. საკურთხევას, ანუ ნებართვას პირველ იერარქისაგან მსახურებაში მისაღებად, სახმთო წირვაში, სახმთო ლიტურგიაში, რომელიც არის მართლმადიდებელი ეკლესიის ცენტრალური ღვთისმსახურება. ლიტურგია ბერძნული სიტყვა და ორი სიტყვისაგან შედგება, ლიტოს და ერგონ, რაც საზოგადო საერთო მსახურებას ნიშნავს. ეკლესია, ასევე ბერძნული სიტყვა, აღნიშნავს საკრებულოდ, საკრებულოს, და შეიძლება ითქვას, რომ შედგება ორი სიტყვისაგან, ეკ და კლეონ, რაც ნიშნავს შორიდან დაძახებას, შორიდან მოხმობას. ეს სიმბოლურად აღნიშნავს იმას, რომ ადამიანმა ეკლესიისაგან, ჭეშმარიტისაგან თავისი თავისუფალი ნება უნდა მიმართოს თვითონ, თავისი არჩევანი უნდა გააკეთოს ყველგვარი ცალდატანების გარეშე, პროტებასა და სიკეთეს შორის. ხეთის ებრაული თემის რაბინი ელიოზი იერუსალიმში
ლონგინუს კარსნილთან ერთად გაემგზავრა. მან თვითმთავარ ანასაგან მიიღო ცნობა იმის შესახებ, რომ უნდა ეწამებინათ უფალი იესო ქრისტე და მართლაც ისინი დაესწრნენ ქრისტეს ჯვარცმას. როგორც მოგვითხრობს წმინდა სახარება და კერძოდ იოანე მახარებელი, ქრისტეს ჯვარცმელმა მეომრებმა მისი სამოსელი გაინაწილეს და აი კვარცი როგორც მოგვახსენეთ წილი ყარეს. სახარებაში წერია: „ჰკითხეს უკვე ურთიერთას, არა განხიოთ ესე, არამედ წილ ვიგდოთ ამას ზედა.“ ამით აღსრულდა ძველი აღთქმის კიდევ ერთი წინასწარმეტყველება მესიის ქრისტეს შესახებ, რომელიც კონკრეტულად მეფე დავითის 21 ფსალმში არის მოხსენებული და იქ არის სიტყვები, რომელიც ხშირად გამოიყენება დღევანდელ წილაში: „განიყვეს სამოსელი ჩემი მათ შორის და კვარცა ჩემსაც ზედა განიდეს წილი.“ ელიოზმა იყიდა მეომრისაგან კვარცი და ცხეთაში წამოიღო. ცხება შემოსვის რიტუალი და პირველად კათოლიკოს პატრიარქი იმოსავს კვარცს. ანუ სტიქარ სანდროს გუნდი კალობს ლოცვას: „იხარებს სული ჩემი უფლისა მიმართულმა, შთამოწმე სამოსელი ცხოვრებისა და კვარცი სიხარულისა შემოსამე.“ შემდეგი შესამოსელი ეს არის ოღლარი, ეპიდრაქილი, რომელიც წარმოდგება ბერძნული სიტყვისაგან ტრაქელოს, რაც კისერს ნიშნავს. ის წარმოადგენს სული წმინდის მადლის სიმბოლოს. ამიტომაც ამ დროს ლოცვა წარმოიდგება კურთხევას: „ღმერთი, რომელმან მოსცა მადლი ესენ მღვდელთა მისთა.“ შემდეგი ეს არის სარტყელი, რომელიც სიმბოლურად აღნიშნავს იესო ქრისტეს ძლევამოსილებას და ასევე სასულიერო პირის უბიძოებას, სამაჯურები. მარჯვენა სიმბოლურად აღნიშნავს უფლისა და ღვთისმსახურისა იესო ქრისტეს ყოვლის შემძლეობას, ხოლო მარცხენა ქრისტეს მსახურის სასულიერო პირის მოთმინებასა და გულისხმიერებას. მისი შემოსვლისას ეკითხება ლოცვა: „ხელთა შენთა შენქმნეს მე და დამბადეს მე, გულისხმა მიყავ და ვისწავლე სიმართლეს შენ.“ საკოსი თავისი ფორმით სტიქარს ყავს, მაგრამ უფრო მოკლეა. საკოსი ბერძნული სიტყვა და ნიშნავს ტომარას. სიმბოლურად იგი აღნიშნავს იმ სამოს, რომლითაც ქრისტეს შემოსეს წამების დროს. შემდეგი სამოსი ეს არის ომოფორი, ხრებზე სატარებელი გრძელი ფორმის სამოსი. ომოფორი ბერძნული სიტყვაა და წარმოსდგება სიტყვისაგან ფეროს, რაც ტარებას ნიშნავს. იგი სიმბოლურად იესო ქრისტეს განკაცებას, განხორციელებას ნიშნავს სულისაგან წმინდისა და მარიამის. შემდეგ კათოლიკოს პატრიარქი შეიმოსავს გულზე სატარებელ მრგვალი ფორმის ხატებს, ანუ პანაგიებს. მათ სხვანაირად ენკოლპია, ანუ საწიაღი ეწოდება. ძირითადად ზედ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არის ხოლმე გამოსახული. სიტყვა პანაგია წარმოდგება ბერძნული სიტყვებისაგან: „პან“ ყველა, „თელი“ და „აგიოს“ წმინდა. აქ ჩასვენებული არიან წმინდანების ნაწილები. ხოლო როდესაც თვითმთავარი იმოსავს ჯვარს, ამ დროს დიაკონი წარმოთქავს ლოცვას: „უკვე თუ ვის მეუნებს შემოდგომა იჩემი, უარყოს თავი თვისი“, თქვა უფალმა, „და აღიყოს ჯვარი თვისი და შემომიდგეს მე ყოვლადვე ათ დამარადის და უკუნითი უკუნისამდე.“ ამ და ბოლოს კათოლიკოს პატრიარქი იმოსავს თავსაბურავს, რომელსაც ეწოდება მიტრა. მიტრა არის ბერძნული სიტყვა მიტრო, რაც ნიშნავს კრავ, და იგი სიმბოლურად აღნიშნავს იმ ეკლის გვირგვინს, რომელიც
იესო ქრისტეს თავზე დაადგეს წამების დროს და შესდგზეს გვირგვინი ეკალთაგან და დაადგეს თავსა მისა. სანიშნავი ეს არის უძველესი მიდრა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქების. 52 მოციქული არის გამოსახული. ეს ბედობა წინალ შენა ნათელი შენი წინა შეკაცდა. რათა იხილონ საქმენი შენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა შენსა ზეცათასა ყოლადვე. აცნა მარადის და უკუნით იყუნის სამოდე. მორწმუნე მრევლს ლოცავს დიკირით და ტრიკირით. ეს არის ჯვარ სანთლები, ერთზე სამი სანთელი, რომელიც ყოვლადწმიდა სამების სიმბოლოს წარმოადგენს, ხოლო მეორეზე ორი. ორი ეს არის იესო ქრისტეს ორი ბუნების, ღვთიურისა და კაცობრიობის განსახიერება. ხოლო ერთად იგი აღნიშნავს ადამიანის ხუთ გრძნობას, რომელიც უნდა განწმინდოს და გაასულიეროს ქრისტიანულმა ჭეშმარიტმა სწავლებამ. ახლა იწყება ლოცვის კითხვა, რომელსაც ეწოდება მესამე ჟამი. ცხეთაში დაბრუნებულ ელიოს დახვდა მისი დაწმინდა სიდონია, რომელმაც სასწაულებრივად იცოდა იერუსალიმში მაცხოვრის ჯვარცმის შესახებ. სიდონიამ კერძზე მიიკრა იესო ქრისტეს კვართი, მოწიწებით ემთხვია მას და გარდაიცვალა. ვერავინ და მათ შორის ვერც მეფე ადერკმა ვერ შეძლეს გამოერთმიათ გარდასული სიდონიის ხელებიდან კვართი. ელიოზმა ფარულად დამარხა თავისი და კვართთან ერთად მცხეთაში მეფის ბაღში. საკურთხეველიდან გამოუძანდნენ საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის წმინდა სინოდის მღვდელმთავრები. დღევანდელ დღესასწაულზე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს თანამსახურებენ ბოდბელი მიტროპოლიტი ათანასე, მარგველი მიტროპოლიტი კონსტანტინე, ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე, ურუბნელი მთავარეპისკოპოსი ვახტანგი, მანგლელი მთავარეპისკოპოსი ანანია, ჭყონდიდელი მთავარეპისკოპოსი გიორგი, სხუმ აფხაზეთის მთავარეპისკოპოსი დანიელი, ბათუმშემოქმედის ეპისკოპოსი იობი, ალავერდელი ეპისკოპოსი დავითი, ნიკორწმინდელი ეპისკოპოსი აბრაამი, რომელიც ბრძანდება აგრეთვე თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის რექტორი, ხოლო ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტი კალისტრატე კი ქუთაისის გელათის სასულიერო აკადემიის რექტორი და ახალციხისა და მესხეთ-ჯავახეთის ეპისკოპოსი სერგი.
უკვე ორი წელია, რაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ყველა 14 ეპარქიას ყავს მართლმადიდებელი. თავდება შამის კითხვა და იწყება მთავრისი მსახურება მართლმადიდებელი ეკლესიისა წირვა. წირვა, რომლის დროსაც ღვთისნებით გარდამოდის სული წმინდა და ღვთისნებით შეიცვლება. ხური და ღვინო, ანუ წმინდა ცხენი, ქრისტეს სისხლო და ხორცი. Упало багени чем я отмен на биличе, но кто без требуле вас учен. Там я сапуре ваду писал, что я сюда уже дарю, что мы ухе ухлама. Пиратеси самудлоებაში მოსაც ეძებდა პროტოპრესვიტერი წარმოთქვამს პირველ ასამაღლებელს პირველ დასაწყის ლოცვას წირვისას და შემდეგ პროტოდიაკონი წარმოთქვამს მშვიდობიან ანუ დიდკვერექს კვერექსი ბერძნული სიტყვიდან ნიშნავს გამგზნობით ლოცვას სამი მართვილოცოთ ზე გარდამომ შვიდობისა და ცხოვრებისათვის სულთან ჩვენთან საუფლის სამი მართვილოცოთ შვიდობისათვის ცხოვრისა სოფლისა კეთილადგომისათვის წმინდა თავთის ეკლესიათა და ყოველთა ერთობისათვის უფლისა მიმართვილოცოთ წმინდა საბადაძისათვის სარწმუნოებითა სასვლებითა და შიში თავთისა და შემავალთა მასშინა უფლისა მიმართვილოცოთ. უწმინდესისა და უნეტარესისა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისა ცხენთა თბილისის არქიეპისკოპოსისა დიდისა მეუფისა მამისა ჩვენისა ილიასათვის და მაღალ ყოვლადუსამდევნიესისა მარკე დიმიტროპოლისა კონსტანტინესათვის და მაღალ ყოვლადუსამდევნიესისა ბოდბერ დიმიტროპოლის ათანასესათვის და მაღალ ყოვლადუსამდევნიესისა უთათელ გაედათე დიმიტროპოლისა კალისტრატესათვის და ყოვლადუსამდევნიესისა
მაგდენი მთავრების კომისიის ანანიას ადმის და მაგარგოლოდუ სამდონვესისა ურბნელი მთავრების კომისიისა ვახტანგისათვის და მაგარგოლოდუ სამდონვესისა ჩონდიდენი მთავრების კომისიისა გიორგისათვის და მაგარგოლოდუ სამდონვესისა სუმაფხაზეთის მთავრების კომისიისა დანიელისათვის და ოლოდუ სამდონვესისა ქართულ შემოქმედელიების კომისიისა იობისათვის და ოლოდუ სამდონვესისა ალავერდელების კომისიისა დავითისათვის და ოლოდუ სამდონვესისა ნიკოლ თბილელების კომისიისა აბრამისათვის და ოლოდუ სამდონვესისა ახალციხისა და სამცხეს ჯავახელიების კომისიისა სერგისათვის პატიოსანთა ერექსიმ ვიხსენეს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და ღვთისმსახურებაში მონაწილე დამთავრები იერარქები. თევდაცულისა ერისა ჩვენისა მთავრობისა და მხედრობისა მისი სადვის უფლისა მიმართვილოცოთ. სამისა წმინდა ბატრისა და ღორისა ქალაქისა და სოფლებისათვის და სარწმუნოებით პირთა მაჩინა უფლისა მიმართვილოცოთ. კეთილ შეზავებისათვის საერთასა კეთილგომღებისათვის და ოქთარგარისათა და ჟამთა მშვიდობისათვის უფლისა მიმართვილოცოთ. თავსისა და ცხოვრების აბადისათვის უფლისა მიმართვილოცოთ. სად ჩვენ აყოლისაგან ჭირისა რისხვისა და იწვრებისა უფლისა მიმართვილოცოთ. გვიცხავე და დავიცევ ჩვენ ღმერთო შენი თამადლითო. ყველა წმინდისა, უცნელისა, უფროსა, კუფეულისა, დიდებულისა, დედუფლისა, ჩვენისა, ღვთისმშობელისა და მარადის ქალწულისა, მარიამისა და ყველთა წმინდათა მომხსენებელთა ავდი ფისნი და ურთიერთარს და ყოველი ცხოვრება ეჩვენი ქრისტესა ღმერთსა ჩვენსა შემედროდ. მცირე გამოსვლა საკურთხევლიდან გამოსვენებული იქნება წმინდა სახარება, რომელსაც წინ მოუძღვიან რიპიტები, ანუ სამწერებლები, რომელსაც წმინდა სერაფიმე გამოსახული და ანთებული სანთლები. საზენო პროცესია გამოდის ეკლესიის შუაში. ეს სიმბოლურად აღნიშნავს იესო ქრისტეს შობას, მის მოსვლას ქვეყნიერებაზე. სვეტიცხოვლის ტაძარი ის არის საქართველოს მართლმადიდებელი სარწმუნოების მთავარი სიწმინდე, ჩვენი სამშობლოსი, ჩვენი ქრისტიანული კულტურის და ქრისტიანული ხელოვნების ძეგლი.
მე ქართული ერის ისტორიული დიდების და სამეფოების. სვეტი ცხოვლის ტაძარი ქრისტეს მიერ სიყვარულ დაღამდებდა ქართველთა გულებთა ამკიცებდა და ამკიშვდა მათ რწმენისა და სამშობლოსათვის ბრძოლაში. აქ არის უამრავი ქართველი კეთილმსახური მეფის კეთილმორწმუნე დედოფლისა და კათოლიკოს პატრიარქების საძვალეები. საჯარო მოღვაწეობის ქადაგების დაწყებამდე სიმბოლოდ. ტიკირით და ტრიკირით ერთული სიტყვებია ტრი სამი კირო სამთელი სამსამთელი და ორ სამთელი თალოცა უწინესი მდაუნეტარეს მომრევლი და შებიცანდება საკურთხეველში. ქრისტიანული ტაძრები, ეკლესიები გაყოფილია ორ ძირითად ნაწილად: საკურთხეველად, რომელიც ცენტრალური შუა ადგილიდან კანკელით არის გამოყოფილი, რომელიც ღვთის სასოფელს აღნიშნავს, სადაც მდებარეობს შუაში ტრაპეზი ოთხკუთხა ამაღლებული ადგილი, სადაც სრულდება ეს უდიდესი სასწაული, შეცვლა წმინდა წვენისა, პურისა და ღვინისა, სისხლ და ხორცად იესო ქრისტეს და შუა ეკლესია, სადაც დგას მრევლი, რომელიც აღნიშნავს ამ ქვეყნიერების ამასოფელს. სამეთ პირველი ტაძარი ამ ადგილას წმინდა მეფე მირიანმა ააგო, რომელიც ხის იყო. აღსანიშნავია, რომ გეგმა ამ ტაძრისათვის წმინდა ნინომ დახატა. მატიანების თანახმად მეფე არჩილის დროს, ქრისტეს შობიდან 400-425 წლებში, ხის ტაძარი დაინგრა, ხოლო ქვის ტაძარი წმინდა ვახტანგ გორგასალის დროს აღაშენეს. პირველად ტაძარი მაცხოვრის სახელობის იყო, ხოლო შემდეგ წმინდა ვახტანგ გორგასალის ბრძანებით იგი 12 მოციქულის სახელობისა გახდა. ხოლო ცხეთას მეფემან ვახტანგ აღაშენა ეკლესიაი მოციქულთა სვეტი ცხოველი, მოგვითხრობს ქართლის ცხოვრება. საქართველოში მასზე მაღალი მხოლოდ ალავერდის ტაძარია. წმინდა მონტერეს ილია მეორე აღასრულებს კმევას. კმევა ხდება რკინის ჭურჭლით, რომელზედაც ანთებული ნახშია მოთავსებული და საკმეველი და სიმბოლურად აღნიშნავს სულიწმინდის მოფენას. კათოლიკოს პატრიარქი აყენებს ხატებს და შემდეგ ხალხს. ეს სიმბოლურად აღნიშნავს იმ დოგმატურ ჭეშმარიტებას, რომ ხალხი, ეს არის ადამიანები, არიან შექმნილი ხატად ამ მსგავსად ღვთისა. ისპოლეოდი დესპოტა მრავალშამიერ მეუფეო ქალებს ბერძნულად გუნდი. აღსანიშნავია, რომ სვეტი ცხოვლის გარეთა ფასადზე მოთავსებულია ჩუქურთმები. ერთი ჩუქურთმა ესეთია, არის ორი მტრედი, რომელიც კენკავს ერთ ყურძნის მტევანს. ასევე გამოსახულია ლომი და ვეფხვი. ეს ორი მტრედი აღნიშნავს საქართველოსა და
საბერძნეთის მართლმადიდებელ ეკლესიას, რომლებიც ერთი წყაროდან იკვებებია, ერთი მტერიდან, ანუ ქრისტეს ჭეშმარიტი სახარებიდან. ეს აღნიშნავს მათ ერთობას, ხოლო რომი და ევროპი ირანს, ისლამურ ირანსა და თურქეთს. ცნერი პლატონი ოსილიანი წერს, რომ ტაძრის აგება ერთ-ერთი რთული ამოცანა ადამიანის გონებისათვის. შეზღუდული ადამიანური ხერხებით გამოხატვა ყოვლის შემძლეობისა და უსაზღვრებობისა სამყაროს შემოქმედისა ღვთისა მიუწვდომელია ადამიანური სისუსტისათვის, მაგრამ აგებული ტაძარი უკვე იმით არის უდიდესი ღვთისმიერი მოღვაწეობა, რომ ცდილობს ადამიანის გაქრობებული გულის ტაძარში შესულ ადამიანს უნებურად აგრძნობინოს ზებუნებრივი ძალის მისტიური მყოფობა. სიმთავრისა და სასურისათვის განაწყოს იგი. სულაც ასე აღიქმება სვეტიცხოვლის ტაძარი, რომ მისი არქიტექტურა უბრალოდ ესთეტიკურ სიამოვნებას კი არ ანიჭებს ადამიანს, არამედ აიძულებს აღაფრთოვანოს ღვთიური დიდებით და არა მარტო ადამიანის ხელით შექმნით. იგი ამოწმებს ღმერთის სიდიადეს, ამცნობს ადამიანს და პიროვნებას, რომ ეკლესიის გარეშე შეუძლებელია გადარჩენა სულის, ანუ ცხონება. საკუთ გუმბათი ტაძრების, ეს არის სიკვდილის დამარცხებისა და უტრეთი დაღუდგომის სიმბოლო. ცხოველი პირველად აოხრა აბულ კასიმმა 19 საუკუნის ბოლოს. უფალოდ ხოდებდი სამყურონი და ისინი ჩვენი პროტოპიზმის ცენტრი, სოფლიო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიების მეთაურებს მოიხსენიებს. ასევე ღვთივდაცვის ერთსა ჩვენსა და მეუფებისა მისცა. პირველად მიიხსენება კონსტანტინოპოლის პატრიარქი ბართლომეოსი, შემდეგ ალექსანდრიის, ანტიოქიის, პართენიოსი, იგნატიოსი, მოსკოვისა პატრიარქი ალექსი, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, შემდეგ საბერძნეთის, კვიპროსის, პოლონეთის, ბულგარეთის ყველა მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის საჯანმრთელი და ეს აღნიშნავს მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესიის აღმსარებლით დოგმატურ ერთობას, საქართველოს ეკლესიის ერთობას მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიასთან. იერუსალიმისა და სულიად პალესტინის საბრალო შამიერ. უწმინდესი ალექსი პატრიარქი მოსკოვისა და სულიად რუსეთის საბრალო შამიერ. უწმიდესი და უნედარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი სვეტო თბილისი დარეპისკოპოსი დიდი მეუფე მამაირჩენილი აბრალ ჟამიერ.
ჩვენი სრულიად სერბეთის სამრავალ ჟამიერ. Пожалуйста, смотрите на унитарасы Теодоси. Сулият Америки и Канады митрополиты. Шендоки на Александриан Сахатлос Эглесис Цминда Синотизм Теон Тавар. Тот диагони წაიკითხავს сахарებას. Წმინდა сахарებას, რომელიც დაწერა წმინდა იოანე ღვთისმეტყველმა. როგორც იცით, იკითხება წმინდა გიორგი მთაწმინდელის თარგმანი, კანონიკური თარგმანი ღვთისმსახურების დროს. ციგნები ნუსხა ხუცურით არის დაწერილი. სახარებაში აღწერილია, თუ როგორ წილი ყარეს ჯარისკაცებმა და ერთ ჯარისკაც შეხვდა თავისი წილი კვარტი. Ganigdesini, eri sagantamam.